საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ყალბი ფულის შენახვა გასაღების ორი ფაქტი გამოავლინეს და ბრალდებული სახით პასუხისგებაში სამი პირი მისცეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ერთ შემთხვევაში ბრალდებულებმა ქვემო ქართლში არსებულ სავაჭრო ობიექტში ყალბი 50 ლარიანი კუპიურა, ხოლო მეორე შემთხვევაში ქალაქ თბილისში ყალბი 100 დოლარიანი და 100 თურქული ლირის ნომინალის კუპიურა გაასაღეს. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ჯამში ამოღებულია 700 ლარის ოდენობის ყალბი 100 ლარიანი და 50 ლარიანი კუპიურები, 9600 ამერიკული დოლარის ოდენობის ყალბი 100 დოლარიანი კუპიურები და 48800 ყალბი თურქული ლირა. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის მეორე ნაწილით, რაც ითვალისწინებს სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით.